ისმინეთ ესე ყოველთა წარმართთა და ყურად იღეთ ყოველთა, რომელნი დამკვიდრებულ ხართ სოფელსა. ნაშობნი ქვეყნისანი და ძენი კაცთანი, ერთბაშად მდიდარნი და გლახაკნი, პირი ჩემი იტყოდი სიბრძნესა და ზრახვანი გულისა ჩემისანი გულის ხმის ყოფასა. მივყო იგავსა ყური ჩემი და აღვაღო საგალობელითა იგავი ჩემი. რაისათვის მეშინის მე დღესა ბოროტსა, უკუე თუ უსჯულოებამან სვლათა ჩემთამან გარემომიცვას მე, რომელნი ესვენ ძალსა თვისა და სიმრავლესა ზედა სიმდიდრისა თვისისა იქადიან. ძმამან ვერ იხსნას, იხსნესა კაცმან? არა მისცეს ღმერთსა სახსარი თავისი თვისისაი და სასყიდელი სახსრად სულისა თვისისა და შურებოდა იგი უკუნისამდე და ცხონდეს სრულიად. არა იხილოს მან განსახრწნელი, რა ჟამს იხილნეს ბრძენნი სიკვდილად. ერთბაშად უგუნური და უცნობოი წარწყმდნენ და დაუტეონ უცხოთა სიმდიდრე მათი. და სამარენი მათნი სახლ მათ დაიყვნენ უკუნისამდე და საყოფელ მათდა თესლითი თესლამდე. სახელები მათი უწოდეს მიწასა მათსა. კაცი პატივსა შინა იყო და არა გულისხმა ყო. ხბაძვიდა იგი პირუტყვთა უგუნურთა და მიემსგავსა მათ. ესე გზაი არ საცდურებისა მათისაი მათთა მიმართ და ამისა შემდგომად პირითა მათითა სათნო იყონ. ვითარცა საცხოვარნი ჯოჯოხეთსა მიეცნეს და სიკვდილი მწყიდეს მათ და ეუფლნენ მათ წრფელნი განთიად და შეწევნაი მათი განკფთეს ჯოჯოხეთს და დიდებისა მათისაგან განვარდნენ. ხოლო ღმერთმან იხსნეს სული ჩემი ხელთაგან ჯოჯოხეთისათა, რაჟამს შემიწყნარებდეს მე. ნუ გეშინიან, რაჟამს გამდიდრდეს კაცი და რაჟამს განმრავლდეს პატივი სახლისა მისისაი. რამე თუ არა სიკვდილისა მისსა წარიღოს მან ყოველი, არცა შტაყვეს დიდებაი მისი მის თანა. რამე თუ სული მისი ცხოვრებასა ოდენ მისსა იკურთხოს. აღგიარო შენ, რაჟამს კეთილი უყო მას. შევიდეს იგი ვიდრე ნათესავამდე მამათა მისთა, ვიდრე უკუნისამდე ნათელი არა იხილოს. კაცი პატივსა შინა იყო და არა გულისხმა ყო. ხბაძვიდა იგი პირუტყვთა უგუნურთა და მიემსგავსა მათ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასელ სულსა უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალელუია, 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 დიდებაი შენდა ღმერთო. ალელუია, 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 დიდებაი შენდა ღმერთო. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა. ამინ..